cause of the chill in the air. Snow is falling and folks are calling to bring. ნახევარ საუკუნეზე მეტი გავიდა რაც ეს სათამაშოები ჯორჯ კობიმ, ანუ გრიგოლ კობახიძემ გამოუშვა ამერიკის შეერთებულ შტატებში. ამერიკაში ქართველი კაცის მიერ გამოშვებული სათამაშოები დღეს ემიგრაციის მუზეუმშია დაცული როგორც იშვიათი ექსპონატები. ისინი ამერიკიდან საქართველოში საგანგებო ჟურნალისტ რუსუდან წერეთელს ჩამოუტანია. და ეს მაშინ, როცა შეერთებულ შტატებში შობას ლამის სწორედ გრიგოლ კობახიძის სახელი ერქვა. რადგან ის იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც ამერიკელი ბავშვებისთვის მინის სათამაშოები და ნაძვისხის სანათები შექმნა. ამერიკელ ბავშვებს მიუძღვნა ეს ულამაზესი სათამაშოები. პირველ ხანებში მისი სათამაშოები გახლდათ თეთრი გამჭვირვალე მინის. ყველა შორის წარწერები, კობი, ეს შობა იყო ინგლისურ და ფრანგულ ენებზე, რადგან მისი სათამაშოები გადიოდა ასევე კანადაშიც. თუმცა მის სახელს მარტო ამერიკული შობა არ უკავშირდება. უნდა ვთქვათ, რომ მედიცინას საც ემსახურებოდა წმინდა ლაბორატორიულ კვლევების სკოლებს ამზადებდა ალექსანდრე ქართველიშვილის მეორე ნიჭიერი ქართველის კონსტრუქციისათვის ზემტკიცე მინის კაბინას, ამზადებდა გიორგი მაჩაბლისთვის, ეს კიდევ ერთი ცნობილი ქართველი, რომელმაც ამერიკული სუნამო შექმნა, მისთვის შექმნა ულამაზესი ფლაკონები. ამერიკელ მილიონერთა ათეულში არა ერთხელ შესული კობი რაჭაში, ამბროლაურის რაიონის სოფელ თხმორში დაბადებულა და წარმატების მისაღწევად საკმაოდ რთული გზა გაუვლია. ცხოვრობდა აი ამ ადგილზე, იყო მრავალრიცხოვანი ოჯახი, ორსართულიანი სახლი ჰქონდა და რა იყო განსხვავებული, იცი? სახლი განსაკუთრებულად მოჩუქურთმებული იყო და ერთადერთი სახლი იყო აქ კი არა მარტო თხმორში, ამბროლაურის რაიონშიც, რომ სახლს ჰქონდა ხონჩა. პიროვნებაც ისტორიული იყო და სახლიც მართლაც ისტორიული იყო. მთელ სოფელს გული დასდა, იმიტომ რომ ეს სახლი გაიყიდა. 10 წლის ასაკში რაჭიდან ბორჯომში ძმასთან ფეხით ჩასვლა, რომ მინის ქარხანაში დაეწყო მუშაობა. შემდეგ იყო უკრაინა, გერმანია, ბრიტანეთი და ბოლოს ამერიკის შეერთებული შტატები. რაჭონ მეპურეებთან მივიდა სხვათა შორის იქ და იმათთან იყო რამდენიმე ხანს. დააგროვა გარკვეული თანხა და შექმნა საწარმო მასაჩუსეტსის შტატში. შექმნა საწარმო და მაშინ დაირქვა სახელი ჯორჯ კობი. საქართველოში ორჯერ დაბრუნებულა, თუმცა მეორედ უკვე მოკლე ვადით, რადგან საბჭოთა ეგრეთ წოდებული კაგებისთვის ის მიუღებელი იყო. სოფელში მის სახელზე დღეს მხოლოდ მისივე დაფინანსებით აშენებული ეს მაღაზია დგას. თხმორელმა კაცმა ნახევარი საუკუნის წინ ამერიკელებს შობა ახალი წელი გაულამაზა. ტრადიციულ ახალ წელს კი დაცლილ თხმორში ასე აღნიშნავენ. აკეთებთ ლობიანებს, ხაჭაპურებს, კვახი იხარშება, ვიჩინა იხარ, ნუ ყველაფერი რაც რამე არსებობს. კვირსაკრავი ყველაფერი კეთდება. ხელია, ტკბილიან, ფელამუშსაც ვაკეთებთ. კეიფობენ მიპატიჟი მოპატიჟება არ ერთმანეთში, მაგრამ სამწუხაროდ სოფელში არევინ არ არის და გამოღმე ახლა ჩვენ ოთხნი ვართ. ლავარა და დათიკო და მე და ჩემი მეუღლე ამ წუთში არ არის აქ და რო იყო ხალხი ასე იყო. ახლა ახალგაზრდები არის ერთი 4-5 ბიჭი და თუ მოვლენ მზად ვართ. მეკვლე მერე რო მოდის? დედაჩემმა ასე ისედა დააჯენდა სკამზე რბილზე. რბილი წელიწადი და კაი იქნება. მოხუცი ახლა ეს 80 წელს არ მიღწევი ჩემი მეკვლე, რა რომ მოსული ვარ ის მყავს. ჩიდი გვირდი მოფრენავდა
როგორც შეხვდები ახალ წელსო, ისე იქნები მთელი წელიო და რა ვიცი. ახლა კი კულისებში გადავინაცვლოთ და ვნახოთ